მიგდის ეს წელი ეგრეა რა. ერთი წელი. რაც აბა ის რო გააკეთეს, იმის შემდეგ არაფერი აღარ გაკეთებულა. რა პრობლემებს გიქმნით? რა პრობლემა? აჰა, აი აქ გზა არ არის, აგე ორმოები ამოთხრილი, აგე აი, თქვენც რომ კანალიზაციისა, წყლისა გაფუჭებულებია სულ. ანუ არც წყალი, არც კანალიზაცია თქვენთან არ არა, მუშაობს? არის რა კანალიზაცია, მაგრამ გზებზე ვიძახი რა, ფაქტიურად თუ გზაზე გადათხრილები და გადმოთხრილები და ვერ გაივლი, ვერ გამევლი, აი ნახეთ რა ამბავია. თუ დაიწყო რამე სამუშაო ამის გამოსასწორებლად? აპირებენ ვითომ და რა ვიცი, აი გამოჩდებიან ვიღაც რაღაცა და არაფერი ისეთი. ამჟამად თუ მიმდინარეობს რაიმე ტიპის სამუშაოები? არაფერი, ეგეც ერთი ორჯერ ლაგე დავინახავ, ორ კაცს დაინახავ, რაღაცაზე გამოვიდა. ელოდებიან ასფალტ და ასფალტ ვერასაიმი გულის არ მთელი გზა და ისა სულ გაოხრებულია. თუ გაივლით არის ნახავთ რა კარგი. კონკრეტულად. ეხლა ვაპირკეთებ საასფალტო წვინა რომ მოამზადო. დიდი ხანია რაც მუშაობა დაიწყეთ. არა, მე არა. მე სულ 1-3-4 დღეა სამუშაო.